საქართველოს ნაკრების ზამთრის შეკრება დასასრულს უახლოვდება. Dubai-ში საწვრთნელ პროცესში 22 ფეხბურთელი იღებს მონაწილეობას. Vladimir Weiss-მა ფეხბურთელები ძირითადად საქართველოს ეროვნული ჩემპიონატიდან გამოიძახა, მხოლოდ 4 ლეგიონერია ამ დროისთვის საქართველოს ნაკრებში. Გუში პირველი თამაში ჩაატარა ეროვნულმა გუნდმა, უზბეკეთთან 2-2 დასრულდა შეხვედრა. Ბევრ ფეხბურთელს ჰქონდა დებიუტი. Madgan Orma, Sabalobzhanidzem da Temuras Shoniam, nakrebshi debiuti golebitats aghnishnes, rats ratkma unda zalyan kargia, magram saerto jamshi mains ar datova kargi shtabeshleba nakrebis tamashma, gansakutrebit pirvel taimshi gamoiqureboda gundis sustat, ashkara iqo metokestan chamorchena sistrapeshi wer khexdeboda burtze kontrolis damqareba da mtavari uarqopiti rats gamochta es aris iseo sagole momentebis realizatsia bevs mozraobda uburtot buduzivzivadze romelis gamokveteli center forwardi iqo gushindel shekhvedrashi shedarebit inertulebi iqnen bekatuguši da bacho arabuli mepiradat madgan upro მეცველოდი სამწუხაროდ პირველი ტაიმის ბოლოს ისე ვიჩინა თავი ნაკრების უკვე დიდი ხნის სენმა უყურადღებობამ ბოლო წუთებზე და 45 წუთზე მივიღეთ გოლი საკუთარ კარში და პირველი ტაიმი წავაგეთ. Მეორე ტაიმში უკეთ გამოიყურებოდა საქართველოს ნაკრები, როგორც ჩანს ზუსტი მითითებები მიიღეს ვლადიმერ ვაისისგან, გააქტიურდა მარჯვენა ფლანგელი საბალობჟანიძე, ასევე კარგად გამოიყურებოდნენ შედარებით დამაჯერებლად პირველ ტაიმთან საყრდენი ნახევარმცველები თეიმურაზ შონია და ოთარ კიტეიშვილი, ასევე კარგად ჩაერთო ვლადიმერ დვალიშვილიც, უფრო გააზრებული ფეხბურთი ვნახეთ მეორე ნახევარში. Ორი გოლის გატანაც მოახერხეთ, ჯერ ანგარიში გავათანაბრეთ, შემდეგ საბალობჟანიძემ გაიტანა და წინაც გავოდით, მაგრამ ცუდი ისაა, რომ ისე უყურადღებობა და ერთი წუთიც არ იყო გასული გატანილი გოლისგან, რომ მაშინვე საკუთარ კარში მივიღეთ. Ამ მომენტში ჩავარდა საქართველოს ნაკრების მარცხენა ფრთა, შემდეგ ცენტრშიც ვერ გაუწიეთ წინააღმდეგობა მეტოქეს და შორი მანძილიდან გაუშვით გოლი. Დარჩენილ დროში ბევრი აღარაფერი მომხდარა, თუმცა ვლადიმერ ვაისმაც და ფეხბურთელებმაც ნაკრების თამაში ცუდად არ შეაფასეს. ვლადიმერ ვაისმა თქვა, რომ გამოჩნდა რამდენიმე კარგი ფეხბურთელი გუნდში, რომელზეც შეიძლება შემდეგ კიდევ დაკვირვება, მაგრამ ჯერჯერობით მათი გვარების დასახელებისგან თავი შეიკავა. Не можем быть доволен результатом, потому что Ратхман უნდა შედეგით კმაყოფილი ვერ ვიქნები, რადგან როცა 2-1 იგებ და პოზიციურ შეცდომას უშვებ გოლი გავა. Ამ შემთხვევაში მთავარი ის არის, რომ საბოლოო ჯამში თამაში ცუდი არ გამოვიდა. Ჩვენი სუსტი წერტილია მაღალ ბურთებზე თამაში. Დღეს ამის ბევრი მომენტიც არ გქონია. Თანაბარი თამაში გამოვიდა ღირსეულ მეტოქესთან. გამოვარჩევდი რამდენიმე ფეხბურთელს, რომელთა გარჯითაც კმაყოფილი ვარ, თუმცა ახლა არ ვიტყვი სახელსა და გვარებს. წინ კიდევ ერთი ამხანაგური მატჩია. Რეზულტატი დამაკმაყოფილებელია, თუმცა აუცილებელია მოგებას მივეჩვიოთ. Თამაში, რავი, კაი გამოვიდა, გოლებიც გავიდა. ბიჭებმაც ყველაფერი გააკეთეს მაქსიმალურად მოინდომეს და რავი, გულიგო თამაში ნამდვილად არ იყო, რა ულოცნო ყველას, ვინც პირველად ითამაშა ნაკრებში და ნამდვილად კაი თამაში გამოუვიდა. რას უჩევ ახალწლეულებს? რაში მჭირდებათ მომატება შენ? რავი, მომატება, რავი, რა, ძალისხმევა არ უნდა დაიშურონ, ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ დიდი ფეხბურთი ითამაშონ და მათ ხელშია ყველაფერი, რამაც მათ წარმატებას უსურვებ. Ზამთრის შეკრება ეხლა დაიწყო და ფორმაში უფრო ჩავდგებით, დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ თამაში უფრო კარგად ვითამაშებ და უფრო კარგ შედეგს დავდებთ რა. ჩემ თამაშად შეეხება, რა ვიცი, ცოტათი თავდაბურად ჭღერს, მაგრამ ცოტათი უკმაყოფილო ვარ, მაგრამ მიხარია, რომ გოლი გავიტანე და დავეხმარე გუნდს. საქართველოს ნაკრები დღეს დუბაიში ბოლო ვარჯიშს ატარებს, გუნდი ემზადება ხვალ იორდანიის ეროვნულ ნაკრებთან სათამაშოდ. ვლადიმერ ვაისის განცხადებით, იორდანიასთან ის ფეხბურთელებიც მიიღებენ მონაწილეობას, რომლებსაც არ უთამაშიათ უზბეკეთთან. ეს ასეთ მხოლოდ ხუთია, ხუთმა ფეხბურთელმა არ მიიღო 22-დან მხოლოდ უზბეკეთთან შეხვედრაში მონაწილეობა. ვნახოთ, როგორი იქნება შედეგი უკვე იორდანიასთან. აქვე გეტყვით იმასაც, რომ იორდანიამ და უზბეკეთმა რამდენიმე დღის წინ ითამაშეს ერთმანეთში ამხანაგური შეხვედრა და უზბეკეთის ნაკრებმა მოიგო 1-0. Yeah,